მე ვარ ნოდიკო დატიშვილი 27 წლის მომღერალი. ცეკვა ძალიან მაგარია მართლა. ყოველთვის ესეთი სიამოვნებით ვადევნებ ჩვენ ცეკვა მართლა ზოგადად ცეკვებს. მაგრამ მე როგორ აღმოჩნდა ეს თემა. ბევრი არც მიფიქრია, მაგრამ რატომღაც აი ამ სეზონზე გადავწყვიტე რომ ეს იყოს. ჩემი მეწყვილია არაჩვეულებრივი მოცეკვავე და არაჩვეულებრივი ადამიანი ჯულიანო ვაგნერი. მე ვფიქრობ, რომ გამიმართა მეწყვილეში, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ძალიან მაღალ ხარისხში პროფესიონალია ჯულიანა, ასევე მაღალ ხარისხში ადამიანია და პიროვნებაა და ოპა! ჩვენ უკვე რამდენიმე წელია რაც მეგობრები ვართ. რეპეტიციებზე არის აბსოლუტურად არამეგობრული. ცოტა ისეთი კაცი. არ ერიდება არც ხელის დარტყმას, არც ფეხის მოტყმას, არც ჩენიშნის მიცემას, არც თვალების დაჭკეტვას. მისი არც ერთი შენიშნა და არც ერთი გაბრაზება არ წინს პირის სიამოვნეს, იმიტომ რომ ვიცი რომ ჩემთვის აკეთებს ამას.